ChatGPT Shop-ის საშუალება დაემატება, რაც ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ChatGPT-დან პროდუქტის შეძენა. ჯერჯერობით რა ვერსიაც არის ჩაშვებული, უბრალოდ გეხმარებათ, რომ თქვენთვის სასურველი პროდუქტი მოიძებნოს, აკვირდება თქვენს ძველ ჩათებს და მაგის მიხედვით პერსონალიზებულ თქვენზე მორგებულ პროდუქციას გაწვით. რაც ყველაზე მთავარია და მე პირადად რაც ყველაზე მეტად მომწონს არის ის, რომ დასპონსორებულ პროდუქტებს არ გაწვდის. ის გაანალიზებს მაგალითად Reddit-ის ჩათებს, გარკვეულ ფორუმებს და ეცდება, რომ თქვენზე მორგებული საუკეთესო პროდუქცია მოგაწოდოთ. ამ შემთხვევაში ადვერტაიზერებისთვის ცუდი ის არის, რომ დასპონსორებული პროდუქტები არ გამოჩნდება, მაგრამ ასევე მომხმარებლისთვის კარგი არის, რომ უფრო რევიუების, ანუ შეფასებების კუთხით შერჩეული პროდუქცია გამოგვიჩნდეს და ის შევიძინოთ. როგორც გითხარით, ჯერჯერობით პირდაპირ ChatGPT-დან ვერ იყიდით პროდუქციას, მაგრამ ის ლინკს მოგაწვდის, სადაც გადახვევთ. ასევე ის ფასებს შეამოწმებს და გეტყვით საუკეთესო ვარიანტი რომელია, რომ ზედმეტი ფასი არ გადაიხადოთ, მაგალითად როგორც არის დროპშიპერები რომ ყიდიან, ან ზედმეტი გადამყიდველები. წარმატებებს გისურვებთ.